ევროპის ცენტრალურმა უნივერსიტეტმა დღეს გააფორმა მემორანდუმი ევროპის სამართლისა და საჯარო მმართველობის სკოლასთან, რომლის ფარგლებში ევროპის ცენტრალურ უნივერსიტეტში იხსნება აღნიშნული სკოლის კამპუსი. რაც ნიშნავს იმას, რომ ევროპის სამართლისა და საჯარო მმართველობის სკოლის პროგრამები იქნება ხელმისაწვდომი მსურველებისათვის უკვე აქ ქუთაისში. ეს კამპუსი არის პირველი კამპუსი საქართველოში. აღნიშნულ ორგანიზაციას კამპუსები გააჩნია იტალიაში, საბერძნეთში, პორტუგალიაში და ამ შემთხვევაში ამ რუკაზე ჯდება საქართველოც, ამ რუკაზე ჯდება ქუთაისი, ამ რუკაზე ჯდება ევროპის ცენტრალური უნივერსიტეტი. აღნიშნული მემორანდუმის ფარგლებში ევროპის ცენტრალური უნივერსიტეტი და ევროპის სამართლისა და საჯარო მმართველობის სკოლა განახორციელებენ მომავალში ერთობლივ სამაგისტრო პროგრამებს, როგორც სამართლის, ასევე საჯარო მმართველობის მიმართულებით. აქ არის საერთაშორისო ეკონომიკური სამართალი, მაგალითად ევროპული სამართალი, ევროპული მმართველობა და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო პროგრამები, რომელიც იქნება სავარაუდოდ საინტერესო იმ ხალხისათვის, ვინც არიან დასაქმებული საჯარო სექტორში, იგულისხმება ამ შემთხვევაში თვითმმართველობები და ასევე პირები, რომლებიც დასაქმებულები არიან კერძო სექტორში, მათთვისაც საინტერესო იქნება აღნიშნული პროგრამები. ეს პროგრამები განსაკუთრებით მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ იქნება შეთავაზებული მსურველებისათვის ძალიან ხელმისაწვდომ ფასებში, გაცილებით ხელმისაწვდომი, ვიდრე ამ შემთხვევაში ისინი გადაიხდიდნენ ევროპის რომელიმე ქვეყანაში იგივე პროგრამაში რომ მიეღოთ მონაწილეობა. ასე რომ ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა მათთვის, მათი მომავალი კარიერული წინსვლისა და წარმატებისათვის. დიდი მადლობა თავისთავად ცხადია ამ შემთხვევაში ევროპის სამართლისა და საჯარო მმართველობის სკოლას და მის ოფიციალურ წარმომადგენელს ბატონ იოსებ ნანობაშვილს, რომელმაც შესაძლებელი გახადა, რომ ჩვენ ეს მემორანდუმი გაგვეფორმებინა. ევროპის საჯარო სამართლის ორგანიზაცია არის 14 ევროპული ქვეყნის საერთაშორისო სამთავრობოთაშორისო ორგანიზაცია. საქართველო არის ამ ორგანიზაციის წევრი 2010 წლიდან და რეგიონული წარუმადგენლობა თბილისში ფუნქციონირებს 2020 წლიდან. ორგანიზაციას აქვს მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი სამეცნიერო, კვლევითი და საგანმანათლებლო ქსელი, რომელშიც შესულია ევროპის არაერთი უნივერსიტეტი. ეს შესაძლებლობა გახსნილია ჩვენი რეგიონის უმაღლესი საგანმანათლებლო ინსტიტუტებისთვისაც. პირველი გამოეხმაურა ევროპის ცენტრალური უნივერსიტეტი და გადაწყვიტა, რომ გაეხსნა თავის შენობაში ევროპის საჯარო სამართლის ორგანიზაციის უნივერსიტეტის კამპუსი. ამ კამპუსში მოხდება ELGS-ის სხვადასხვა პროგრამის შეთავაზება, ერთობლივი საბაკალავრო, სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამები, აკადემიური პერსონალის გაცვლა, ქართველ სტუდენტებს მიეცემა შესაძლებლობა, რომ გაიზიარონ გამოცდილება და ცოდნა ELGS-ის კამპუსებში ათენსში, რომსა და კაშკაიში პორტუგალიაში და სხვა ქვეყნებში. ისე რომ ეს იქნება ახალი შესაძლებლობები ადგილობრივი მოსახლეობისთვის და ახალგაზრდობისთვის და ასევე საჯარო სამსახურის წარმომადგენლებისთვის, რომ ჩაერთონ როგორც ხარისხის პროგრამებში, ასევე ცნობიერების ამაღლების, კარიერული განვითარების და სხვადასხვა საგანმანათლებლო ღონისძიებებში.